მოგესალმებით. დღეს ხუთშაბათია და ეთერშია გადაცემა რეალური პოლიტიკა. მე მახალ გულაშვილი გახლავარ. ჩვენი დღევანდელი სტუმარია აზერბაიჯანის სრულუფლებიანი და საგანგებო ელჩი, რომელიც ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში გახდათ აზერბაიჯანის ელჩი საქართველოში. იგი არის იურიდიულ მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი. მოგესალმებით, ბატონო ნამიკ. ჩვენს მრავალრიცხოვან მსმენელს, რომელიც ჩვენი სტატისტიკით დაახლოებით 9 მილიონ ადამიანს შეადგენს, თქვენი თავი უკვე წარუდგინე. მოხარული ვარ, რომ დაგვთანხმდით ინტერვიუზე. გამარჯობა ბატონო მალხაზ, მადლობა რომ გადაცემაში მონაწილეობის საშუალება მომეცით. ბატონო ნამიკ, მოდი ჩვენი ინტერვიუ საქართველო-აზერბაიჯანის ურთიერთობებზე საუბრით დავიწყოთ. როგორ შეაფასებთ ამ მრავალწლიან მეგობრობას და საჭირო თვლით თუ არა დამატებითი ნაბიჯების გადადგმას ჩვენი ქვეყნებს შორის პარტნიორობა კიდევ უფრო რომ გამტკიცდეს? მე ვფიქრობ, რომ აზერბაიჯანმა და საქართველომ 90-იანი წლების დასაწყისში გამოაცხადეს თავიანთი დამოუკიდებლობა ამ გადაწყვეტილებამ ჩვენს წინაშე გადაშალა ძალიან დიდი შესაძლებლობები იმისთვის, რომ გამხდარიყავით მსოფლიო გაერთიანების წევრები. ინტეგრაციის პერიოდი არ იყო მარტივი პროცესის პირველივე ეტაპმა გვაჩვენა, რომ საქართველომაც და აზერბაიჯანმაც სწორი მიმართულება აირჩია. ეს ალბათ ჩვენი ხალხის და მათი ლიდერების აც გარდაცვლილი ჰეიდარ ალიევის და ედუარდ შევარდნაძის დამსახურება. ჩვენ ავირჩიეთ ის გზა, რომელმაც ჩვენი ქვეყნები ევროპულ და მსოფლიო გაერთიანებას დააკავშირა. ეს ის პროექტებია, რომლითაც ჩვენ ვამაყობთ და რომელიც წარმოადგენს როგორც ჩვენი დამოუკიდებლობის, ასევე ჩვენი ეკონომიკური უზრუნველყოფისა და განვითარების გარანტიას. ეს არის ბაქო-თბილისი-ჯეიჰანის, ბაქო-თბილისი-ერზრუმის და ბაქო-თბილისი-ყარსის პროექტები. ეს ის პროექტებია, რომლებმაც დააკავშირა აზერბაიჯანი და საქართველო თურქეთთან და მისცა მათ საშუალება გასულიყო ევროპულ და მსოფლიო ბაზარზე. ამაყად შეგვიძლია ვთქვათ, რომ სწორედ ეს პროექტებია ჩვენი დამოუკიდებლობის და უსაფრთხოების გარანტი. ამაში ჩვენ 2008 წელს დავწმუნდით. სწორედ ამ პროექტების დამსახურებაა, რომ თავიდან ავიცილეთ უფრო მძიმე შედეგები და არ დატრიალდა კიდევ უფრო სავალალო მდგომარეობა. ყველაფერს სხვასთან ერთად სწორედ იმ კურსმა, რომელიც 90-იანი წლების შუა პერიოდში იყო არჩეული საქართველო-აზერბაიჯანის ურთიერთობებში, ამან ჩამოგვაყალიბა სტრატეგიულ პარტნიორებად. მინდა კვლავ აღვნიშნო, რომ ჩემს მიერ დასახელებული პროექტები არ არის ერთდღიანი. ეს არის ხანგრძლივი თანამშრომლობის შედეგი და ამავე დროს არის სტრატეგია და გარანტია ჩვენი მრავალწლიანი პარტნიორობის. ეს არის ჩვენი დამოუკიდებლობის და ეკონომიკური განვითარების გარანტია. დანარჩენი მომავალში დამოკიდებულია ჩვენზე. ჩვენი ხალხის გონიერებაზე, რომელიც მის ნაკლებობას ნამდვილად არ უჩივის. რაც შეეხება დღეს ჩვენს თანამშრომლობას, მსურს დავამატო, რომ ჩვენს ქვეყნებს შორის ურთიერთკავშირი ცარიელ ადგილას არ აღმოცენებულა. ის ჩამოყალიბდა და ვითარდებოდა საუკუნეების განმავლობაში. მთელი ამ საუკუნეების განმავლობაში ჩვენ ვიყავით ის ორი ერი, რომელიც პატივისცემას გამოხატავდა ერთმანეთის მიმართ, რომლებსაც ევალებოდათ და იყვნენ კავკასიაში მშვიდობის გარანტია. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებდით იმისთვის, რომ ჭეშმარიტი კავკასიელები და ის ადამიანები, რომლებიც ცხოვრობდნენ ამ რეგიონში, ერთმანეთის მიმართ იჩენდნენ ურთიერთპატივისცემას და გადასცემდნენ მას მომავალ თაობებს. როგორ ფიქრობთ, რა ან ვინ უშლის ხელს, რომ ჩვენი ქვეყნებს შორის არსებული მდგომარეობა საბოლოოდ ჩამოყალიბდეს და განვითარდეს სტრატეგიულ და მყარ ურთიერთობად? მოგეხსენებათ, რომ ჩვენ საკმაოდ ბევრი ნაბიჯი გადავდგით და საქართველოსა და აზერბაიჯანს შორის ურთიერთობების გაღრმავებისთვის და შედეგი ძალიან დიდი გვაქვს. ეს ურთიერთობა შეიძლება ითქვას, რომ ბევრს არ მოსწონს. იმათ, ვისაც უნდათ, რომ ჰქონდეთ გავლენის გარკვეული ხარისხი ჩვენს ქვეყნებზე და მეორეს მხრივ კი ადამიანები, რომლებსაც სურთ ჩვენი ტერიტორიების ხარჯზე ცხოვრება. მასზე ადრეც ჰქონდათ პრეტენზიები და ახლაც ასე აგრძელებენ. მე მჯერა, რომ ჩვენს ქვეყნებს შორის არსებული პარტნიორობა და ჩვენი ხალხის გონიერება აღუდგება ჩვენი მეზობლების შემოტევებს. მე კარგად მესმის თქვენ, რასაც გულისხმობთ, თუ ვისაუბრებთ ჩვენს დღევანდელ ურთიერთობაზე. საუბარი მიდის ჩვენს გამოცდაზე, ჩვენ ვიმკით იმას, რასაც მივახციეთ. ძალიან პროფესიონალურად მუშაობენ, რომ ჩვენს ქვეყნებს შორის არსებულ ურთიერთობებში გარკვეული ბზარები შეიტანონ და დაანგრიონ ის, რასაც დამოუკიდებლობის შემდეგ მივახციეთ. ეს მცდელობები საკმაოდ სერიოზულია. მინდა გითხრათ, რომ ის დაფუძნებულია ჰაერზე პრეტენზიები, რაც აქვთ მეზობელ ქვეყნებს ჩვენს მიწებზე. ისინი ორიენტირებული არიან არ მოგცენ წინსვლის საშუალება გამოგზავნონ და წაგვართვან რაც შეიძლება მეტი ტერიტორია. მიაქციეთ ყურადღება, როდის კარგავდნენ საქართველოს და აზერბაიჯანის ტერიტორიებს. ეს იყო მსოფლიო ომის დროს, რუსეთ-სპარსეთის და რუსეთ-თურქეთის ომების პერიოდში. ამ დროს ვიღაცას ყოველთვის ეძლეოდა შესაძლებლობა ჩვენი ტერიტორიების ხარჯზე გაფართოებულიყო და დღეს მათ, ვისაც კიდევ აქვთ სურვილი, რომ ჩვენი ტერიტორიები მიიტაცონ, ისინი მშვიდობიან საზოგადოებას ომისკენ უბიძგებენ. ისინი დაინტერესებული არიან ომით. ეს ის ძალაა, რომლითაც გარშემორტყმულია კავკასიის რეგიონი. ჩვენს მეზობლებს სურთ, რომ ქვეყნებს, რომლებიც მდებარეობენ ამიერკავკასიაში, ჰქონდეთ ურთიერთდაპირისპირება, რათა დარღვეული იყოს ის შეთანხმებები, რომლებმაც თავის დროზე კავკასიის რეგიონში მშვიდობა დაამყარა. ამ შეთანხმებების დარღვევით გულისხმობ მოსკოვი-კრანსკის შეთანხმებას. ისინი ხედავენ გზას ახალი მიწების მოსაძიებლად, მაგრამ თუნდაც ისინი, ვინც ამ სულელურ იდეებს კარნახობენ, არ ესმით, რომ ზუსტად მოსკოვი-კრანსკის შეთანხმების არსებობამ ჩაუყარა საფუძველი ამიერკავკასიაში პირველი სომხური სახელმწიფოს შექმნას.
ზუსტად რომ მოსკოვი-კრანსკის შეთანხმების დამსახურებაა, რომ წარმოიქმნა ეს სომხური სახელმწიფო, რომელიც ახლა მის მეზობლებს ამდენ პრობლემას უქმნის. მაშინ, როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ ამ შეთანხმებაზე, უნდა იცოდეთ, რომ მასში პირველად არის მოხსენიებული სომხეთი როგორც სახელმწიფო. და თუ იქნება მიღებული გადაწყვეტილება, რომ რუსეთ-თურქეთი დააფინანსებს მოსკოვის შეთანხმებას, თუ სომხეთი დატოვებს მოსკოვი-კრანსკის შეთანხმებიდან, ყველა ის სამართლებების საფუძველი გაუქმდება, რომლის საფუძველზე სომხეთი ჩამოყალიბდა დამოუკიდებელ სახელმწიფოდ. ასეთ შემთხვევაში, ამ დაძაბული ურთიერთობების გათვალისწინებით და იმის მიხედვით, რომ სომხეთს გადაეცა ერევნის სახანო, ზენგიზური, ლორის ტერიტორია, რომელიც მანამდე საქართველოს ეკუთვნოდა, ამან შეიძლება ისინი მიიყვანოს მთლიანად სახელმწიფოს დაკარგვამდე. ამიტომ დღეს სასომხეთი თვითონ ყველაზე ნაკლებად არის დაინტერესებული ამ შეთანხმებიდან გამოსვლით. ისინი, ვინც მას უბიძგებს ამ იდეის განხორციელებისკენ, ისინი რა თქმა უნდა მიისწრაფიან კავკასიაში მდგომარეობის გამწვავებისკენ. არის კიდევ ძალიან ბევრი ასპექტი, რომელსაც შეიძლება შეეხოთ, თუმცა მე ვისურვებდი, რომ თქვენ თვითონ დამისვათ კითხვები და მოისმინოთ ის პასუხები, რაც გაინტერესებთ. ბოლო დროს დავით გარეჯის საკითხი საკმაოდ წვავედ დადგა საქართველოსა და აზერბაიჯანის ურთიერთობებში. ფიქრობ, თქვენ გაქვთ ეს ინფორმაცია. მაინტერესებს თქვენი მოსაზრება. როგორ შეიძლება ეს საკითხი მოგვარდეს, ან საერთოდ თუ არის ეს მოგვარებადი, ისე რომ არც ისტორიული სიმართლე და არც სახელმწიფო უფლებები შეილახოს. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ეს საკითხი არ უნდა განიხილოს როგორც პრობლემა, ასეთი პრობლემა არ არსებობს. იგი შემოგდებული თემაა. საქართველომ, აზერბაიჯანმა და სასომხეთმა საბჭოთა კავშირის დაშლის პერიოდში მოაწერეს ხელი ალმა-ატის დეკლარაციას, რომლის თანახმადაც ჩვენ საზღვრებად ვაღიარეთ ის ტერიტორიები, რომლებიც ჰქონდა საბჭოთა კავშირის პერიოდში. ყველა მომდევნო ცვლილება საზღვრებთან დაკავშირებით ითვალისწინებს ამ ხელშეკრულების პირობებს. რადგან ნებისმიერი ცვლილება, ნებისმიერი პრეტენზია საქართველოსი აზერბაიჯანთან იქნება ეს თუ აზერბაიჯანი საქართველოსთან შეიძლება მიგვიყვანოს არასასურველ შედეგებამდე. აი რაც გააკეთეს სომხებმა, მათ დაარღვიეს საერთაშორისო კანონი, მათ დაარღვიეს საზღვრები, მოახდინეს ტერიტორიები ოკუპაცია და ახლა აცხადებენ პრეტენზიებს. შეიძლება მათ მოეჩვენოთ, რომ არიან მართლები. საერთაშორისო წესების სულ სხვა რამეს აჩვენებს. დღესდღეობით ნებისმიერ ამ ტკივნეულ სიტუაციაში, მაგალითად საქართველოს, რომელმაც დაკარგა ტერიტორიების ნაწილი, აზერბაიჯანი, რომლის ტერიტორიაც ოკუპირებულია, საზღვრის ცვლილებასთან დაკავშირებით საკითხის წამოწევა შეიძლება მოიყვანოს არასასურველ შედეგთან. გონიერება ქართველი და აზერბაიჯანელი ხალხის გამოიხატება იმაში, რომ გავაგრძელოთ მეგობრული ურთიერთობების განვითარება ისე, რომ საზღვრებს ჩვენ შორის აღარ კონდეს მნიშვნელობა. ასეთ შემთხვევაში არანაირი პრობლემა აღარ იქნება. ჩვენ ამისკენ მივისწრაფოდით. დავით გარეჯზე თვითონ ყველას ჰქონდა შეეძლო ყოველგვარი შიშის გარეშე მისვლა, ატარებდნენ საეკლესიო მომსახურებას და ასე შემდეგ. მანამ სანამ ვიღაც არ დაკავდა ამ პროვოკაციით. სწორედაც რომ ჩვენი კარგი და კეთილი ურთიერთობები გვაძლევდა ამის საშუალებას, ის ვინც ეს ანკესი გადმოაგდო, ცუდი სამსახური გაუწია მათ, ვინც ამ ანკესს წამოეგო. ისინი მოქმედებენ გარკვეული სპეციალური სამსახურების დავალებით. მე თქვენ გეთანხმებით. თუ თქვენ ამ საკითხს ასე აღიქვამთ, შესაბამისად ეს ყველაფერი უნდა აუხსნათ ჩვენს ხალხს, რომ ხალხმა იცოდეს, ვის აწყობს ეს მდგომარეობა. აქამდე მსგავსი პრობლემა არ ყოფილა, იცით რაშია საქმე? ჩვენი ხალხი დროა მიხვდეს, რომ პრობლემა ჩნდება მაშინ, როდესაც ისინი იწყებენ საუბარს. ზუსტად ამ მეთოდებით გორბაჩოვმა დაშალა საბჭოთა კავშირი, როდესაც ქვეყანა იყო მშიერი, ხალხი რიგებში იდგა, როდესაც მაღაზიის დახლები ცარიელი იყო. მან თქვა, მოდით გავიდეთ მოედანზე და გავიხილოთ ყველა ეს პრობლემა, მოვაწყოთ მიტინგები, ვისაუბროთ. მშიერი ხალხი, რომელსაც არ ჰქონდათ ნორმალური სამსახური, არ ჰქონდათ პურის ნატეხი, მათ მისცეს საშუალება დაეწყოთ ამის განხილვა, იმისთვის რომ მოეგვარებინათ პრობლემა. ამით კი არ აგვარებდნენ, არამედ ქმნიდნენ მას. როდესაც სომხებმა პრეტენზია გამოაცხადეს მთიან ყარაბაღზე, მათ თქვეს, არის პრობლემა. მოდი ვიმსჯელოთ და დაიწყეს პრობლემის განხილვა. თუ ჩვენ წავალთ ამ მიმართულებით, მაშინ ძალიან შორს წავალთ, იმიტომ რომ ეს არ არის მეთოდი პრობლემის მოსაგვარებლად. მე მიმაჩნია, რომ საკითხის გადასაჭრელად აუცილებელია ჩვენი ურთიერთობების, მეგობრობის და ეკონომიკის გაღრმავება. ეს არის იმ მდგომარეობის მისაღწევად გზა, როდესაც ჩვენი ქვეყნებისთვის საზღვრებს მნიშვნელობა არ ექნება. ჩვენ მივდიოდით ამ გზით, ჩვენ მივახციეთ სიმშვიდეს და ყველაფერი გქონდა კარგად, ზუსტად ამიტომ შემოგვიგდეს ეს თემა. უნდა გვესმოდეს, ამ სიტუაციაში რატომ არავინ თქვა, რომ საქართველოს ჩრდილოეთ ნაწილში მარნეულის რაიონში სომხები იტაცებენ მიწებს. რატომ არ საუბრობენ იმ მონასტრებზე, რომლებიც მათ მიიტაცეს და რომლებიც წარმოადგენს საქართველოს საკუთრებას. მათ ის მიიტაცეს საქართველოს ტერიტორიაზე. თუ გადახედავთ საქართველოსა და სასომხეთის რუკას საბჭოთა კავშირის დროს, ნახავთ სად გადიოდა საზღვარი, თქვენ ნახავთ რამხელა ტერიტორია არის მითვისებული. ეს ყველაფერი მოდის ალმა-ატის ხელშეკრულებასთან წინააღმდეგობაში, რომელიც 1991 წელს დაიდო. მე ისეთი შეგრძნება მაქვს, რომ ვიღაცა ზის სადღაც ჩრდილოეთში ან სამხრეთში და იკვლევს საქართველო-აზერბაიჯანის ტკივნეულ ადგილებს, რათა ჩვენ ქვეყნებს ტკივნეული დარტყმა მიაყენოს. მე ვფიქრობ, ამის მიზანია ისეთი გარემო შექმნა, რომ აზერბაიჯანსა და საქართველოს შორის არსებული მყარი სტრატეგიული ურთიერთობები დაინგრეს.
პრესაში ამაზე ცოტა საუბრობენ, რატომღაც დავით გარეჯზე გამუდმებით მიდიოდა ზეწოლა. ამიტომ უნდა დავინახოთ, რომ მიდგომა არის სრულიად განსხვავებული. ამ თემაზე მუშაობს ცალკეული ძალა, რომელიც ორიენტირებულია ზუსტად იმაზე, რომ გააფუჭოს ჩვენ შორის ურთიერთობა. რატომ არ შეგვიძლია შევქმნათ მუშაობის ისეთი ალგორითმი, რომ მათ ხელი შეუშალოთ, ან ჩამოაყალიბოთ დაბალანსებული ურთიერთობა, რომ მოხდეს მსგავსი საფრთხეების განეიტრალება. ეს შეიძლება მოგვარდეს ძალიან მარტივად, ჩვენ უბრალოდ უნდა შევწყვიტოთ ამ თემაზე საუბარი. ჩვენ თვითონ არ უნდა წამოვეგოთ, ამბობენ რამეს. პასუხად მიუგოთ, რომ თვითონ გავერკვევით. ხალხი მოაგვარებს, ხალხი გადაწყვეტს. არ არის ჩარევა საჭირო. რაც უფრო მეც ვისაუბრებთ ამ საკითხზე, მით მეტად გამოიკვეთება ეს პრობლემა. არ არის საიდუმლო. თქვენ თვითონაც ჟურნალისტი ბრძანდებით, ყველა ჟურნალისტი სურს რომ იყოს გამორჩეული, აქტუალური თემაა და მოდი რამე დავწერო, გავაშუქო. თუ ჩვენ გავაგრძელებთ ამ საკითხზე უფრო მეტად საუბარს, ჩვენ თვითონ შევქმნით პრობლემას. ჩვენ თავი უნდა ავარიდოთ ამ ყველაფერს. პრობლემა არ იქნება, რადგან ამ საკითხში აზერბაიჯანის მხარემ, როგორც თქვენც იცით, ყოველთვის ტოლერანტობას იჩენდა. ყველა შეეძლო დავით გარეჯში მისვლა, სანამ არ მოხდა პროვოკაცია. როგორც კი დაიწყო პროვოკაცია, სასაზღვრო ძალებს ჰქონდათ ბუნებრივი რეაქცია მათ აღსაკვეთად. როდესაც მესაზღვრე ჯარისკაცებს წაართვეს იარაღი, მათ გამოიჩინეს გონიერება, რომ არ დაღვრილიყო სისხლი. ღმერთს მადლობა, რომ მან სწორი რეაგირება მოახდინა და მისმა ჯგუფმა არ მოიმოქმედა ის, რასაც მათ კანონი ავალდებულებდა. წარმოიდგინეთ, რა სურდა ამ ხალხს. მათ ხალხს, ვინც ამის პროვოცირება მოაწყო, სურდათ გართულებული შედეგები. მადლობა უფალს, რომ გვეყო გონიერება იმისთვის, რომ არ ავყევით პროვოკაციას. მსგავს შემთხვევებს უნდა ვერიდოთ, რაც მეტად მოვერიდებით, მით უფრო ნაკლები იქნება ასეთი საუბრები და უფრო მეტი საშუალება გვექნება ამ საკითხის მოსაგვარებლად. მინდა აღვნიშნო, რომ ეროვნებათა შორის დამოკიდებულებამ დაანგრია ისეთი უზარმაზარი სახელმწიფო, როგორც იყო საბჭოთა კავშირი. სოფლიოში არ მოიძებნება სხვა ქვეყანა, რომელშიც სხვა ეროვნება არ ცხოვრობს. სომხეთში ცხოვრობს ეთნოგრაფიული სომეხი მოსახლეობის 98%. ეროვნებათა შორისი ურთიერთობები საკმაოდ მნიშვნელოვანი საკითხია, რომელიც შეიძლება ნებისმიერმა მტერმა გამოიყენოს ისე, რომ გამოუსწორებლად გააფუჭოს ურთიერთობები. ასე რომ მე მოუწოდებ ჩემს საყვარელ ხალხს და ჩემთვის პატივსაცემ აზერბაიჯანელებს, რომ არ მიაქციონ ყურადღება მსგავს პროვოკაციებს. როგორც თქვენ ბრძანეთ. მომდევნო კითხვა ბატონო ნამიკ არის მსოფლიო პანდემიაზე. რა მდგომარეობა ახლა აზერბაიჯანში? რა სიახლეები არის თქვენ ქვეყანაში, აზერბაიჯანში? იხსნება თუ არა каранტინი? როგორ მიმდინარეობს მოსახლეობის გამოჯანმრთელების პროცესი? მოგახსენება, რომ ჩვენს მეორე მეზობელთან სომხეთში მდგომარეობა საკმაოდ რთულია. რა ხდება თქვენთან? როგორ შეაფასებთ აზერბაიჯანის ეკონომიკურ მდგომარეობას ახლა? კორონა კრიზისის შემდეგ სახელმწიფოები ძნელ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ. იმის გათვალისწინებით, რომ სოფლიო ბაზარზე ნავთობისა და გაზის ფასი დაეცა. როგორ ფიქრობთ, ეს მდგომარეობა რა მასშტაბის კრიზისს გამოიწვევს ჩვენს რეგიონში და ზოგადად აზერბაიჯანში? სიტუაცია სასურველი არსად არ არის მოგეხსენებათ. ეს დაავადება ჯერ კიდევ უცნობია მსოფლიოსთვის. მისი შესწავლა და მასთან ბრძოლის და მისი გაძლიერების პარალელურად მიმდინარეობს. თავიდან იყო ეპიდემია, რომელიც გადაიზარდა პანდემიაში. ყველა გადის ამ გზას თავისებურად. მე ვფიქრობ, რომ ღმერთის წყალობით ჩვენი მეზობელი სახელმწიფო სომხეთისგან განსხვავებით აზერბაიჯანში უკეთესი მდგომარეობაა. მაგრამ ვისურვებდი, რომ ჩემს ქვეყანაშიც საქართველოს მსგავსი სიტუაცია იყოს. საქართველო წინ არის ამ საკითხში და რეაგირება სწრაფად მოახდინა, ან რაღაც სხვა ფაქტორებმა იმოქმედა. ღმერთის წყალობით ყველაფერი კარგად გაქვთ. შეიძლება ითქვას, რომ მსოფლიოში საუკეთესოდაც კი. მე ცოტა ქვეყანა ვიცი ისეთი, რომელმაც შეძლო ასე მშვიდად და ღირსეულად გადაელახა ეს პრობლემა. სხვა ქვეყნებთან შედარებით შეიძლება ვთქვათ, რომ მდგომარეობა ჩვენთან არც ისე ცუდადაა, რადგან ვირუსთან ბრძოლის წინააღმდეგ დასაწყისშივე იქნა მიღებული გადამწყვეტი და სერიოზული ზომები. შედეგები გვიჩვენებს, რომ სწორი მიმართულებით ვმოქმედეთ. მსოფლიოში არსებული მდგომარეობის ფონზე შეიძლება ითქვას, რომ მოსახლეობის საერთო რაოდენობის გათვალისწინებით დაავადებულთა პროცენტული მაჩვენებელი არც ისე დიდია. каранტინის რეჟიმი გამოყენებული იქნა დროულად. მაისში უკვე ვირუსმა დაიწყო დაღმასვლა, მაგრამ დინამიკა ნელ-ნელა მატებისკენ წავიდა. ეს გათვლები არ მოიცავს მხოლოდ ადგილობრივ მაცხოვრებლებს. აქ მოიაზრება ის ხალხიც, რომლებიც დაბრუნდნენ საზღვარგარეთიდან. საქმე იმაშია, რომ ბოლო დროს ძალიან ბევრი ხალხი დაბრუნდა საზღვარგარეთიდან. პროცესი ჩვენთან გახანგრძლივდა, რადგან ადგილი ჰქონდა თანამედროვე საავადმყოფოების მშენებლობას. არც ისე დიდი ხანია, რომ აშენდა 3 ახალი თანამედროვე აღჭურვილი საავადმყოფო, რომელიც პრეზიდენტმა გახსნა. მანამდეც გაიხსნა რამდენიმე ანუმ სურს რომ სახელმწიფო შესაბამის ზომებს იღებს. ჩვენ გვაქვს ყველაფერი საამისოდ, ძალაც და საშუალებას, რომ წინ აღვდგეთ შექმნილ მდგომარეობას. გვაქვს ტესტების და სხვა საჭირო საშუალებების დაავადების დროულად გამოსავლენად და სამკურნალოდ. სამუშაოები ტარდება. ამ რამდენიმე დღის წინ ჰქონდა ექსპერიმენტი. 2 დღე სრული каранტინი ჰქონდა ბაქოში, ასევე სამქალაქში და აზერბაიჯანის ერთ-ერთ რაიონში.
ეს გვაძლევს გარკვეულ ეფექტს, ეს არის მეთოდი, რომელიც 2 დღე აჩერებს ვირუსის გავრცელებას. ვფიქრობ, რომ სწორედ ეს ზომები გვანარჩუნებინებს სტატისტიკას. თუ ნახავთ ბოლო დღეების სტატისტიკას, დაავადებულთა რაოდენობა შემცირებულია, მაგრამ თუ დააკვირდებით ბოლო თვის მონაცემებს, ინფიცირებულთა რაოდენობა გაზრდილია. აზერბაიჯანში მიღებული ზომები შექმნილი მდგომარეობის ადეკვატურია. თქვენც მოგეხსენებათ, რომ მსოფლიოში არ დარჩა სახელმწიფო, რომელიც არ დაზარალდა ამ მდგომარეობით, ამიტომ ძალიან ბევრი ქვეყანა ეკონომიკური კუთხით ძალიან რთულ მდგომარეობაშია. რაც შეეხება აზერბაიჯანს, მინდა ვთქვა, რომ ისევე როგორც თქვენ, ჩვენც მივიღეთ დარტყმა, ვერ მივიღეთ გარკვეული მოგება, გარკვეული საწარმოები გაჩერდა, ეკონომიკის სხვადასხვა დარგების დაზარალდა, მაგალითად ტურიზმი, რომელსაც ჩვენ ბოლო პერიოდში აქტიურად ვავითარებდით. მინდა ვთქვა, რომ ეს საკმაოდ დიდი ზარალია, მაგრამ რამდენიმე ფაქტს მოგიყვანთ, რომელიც ადასტურებს, რომ აზერბაიჯანის ეკონომიკა საკმაოდ მყარი და ძლიერია და მოხერხდა, რომ დანაკარგები ყოფილიყო მინიმალური. ამ მდგომარეობამ გვაჩვენა, რომ აზერბაიჯანის ეკონომიკა სწორი მიმართულებით ვითარდება. პირველ რიგში, ჩვენ შევინარჩუნეთ ჩვენი სავალუტო დანაზოგი. ჩვენ დასახმარებლად არავისთვის მიგვიმართავს არ აგვიღია კრედიტი და არ გვითხოვია დახმარება. როგორია თქვენთან ვალუტის კურსი? კურსი როგორც იყო, ისე შევინარჩუნეთ 1.7 მანათი. საერთოდ არ შეცვლა, თავიდან იყო გარკვეული პანიკა, რომელიც იყო სპეციალურად გაღვივებული, თუმცა მთავრობამ და ბანკებმა მიზანმიმართული პოლიტიკა გაატარეს, რის შედეგადაც მივიღეთ ის, რომ კურსი საერთოდ არ შეცვლა. 1.7 დარჩა. ჩვენ როგორც უკვე მოგახსენეთ, არავისგან არაფერი აგვიღია, არ გვითხოვია, არ მიგვიმართავს ვინმესთვის დასახმარებლად. პირიქით, ვუწევდით სხვებს დახმარებას. შეიქმნა ფონდი კორონავირუსთან ბრძოლის წინააღმდეგ. ამ ფონდში პირველივე დღეებში შეგროვდა თითქმის 100 მილიონი დოლარი. თვითონ ხალხი, დაწესებულებები, კავშირები, ორგანიზაციები, ვისაც კი შეეძლო, ცდილობდნენ შეეგროვებინათ ეს თანხა. ორგანიზაციები მიუხედავად იმისა, მუშაობდნენ თუ არა, ყველამ სრულად გადაუხადა ხელფასი საკუთარ თანამშრომლებს. ჩვენ არ გვყავს ისეთი მოქალაქეები, რომლებიც ერთი თვიდან თვენახევარი ისხდნენ სახლში უმუშევრად და არ მიეღოთ ხელფასები. უმუშევრობაში იღებდნენ ხელფასს. გარდა ამისა, შეზღუდული შესაძლებლობების ადამიანები პრეზიდენტის მხრიდან იღებდნენ გარკვეულ დახმარებას. გარდა ამისა, ყველა ვინც წარმოადგენდა მიუსაფარს, გაუწიეს დახმარება 190 მანათის ოდენობით თითოეულს. ოჯახებს, რომლებიც დახმარებას საჭიროებდნენ, მათ კერძო სექტორიც ეხმარებოდა. თუ შევხედავთ შექმნილ მდგომარეობას, დღეისთვის მიხვდებით, რომ არ არის პანიკის საფუძველი. მთავრობას დაეხმარა ხალხს და ხალხიც თვითონ დაეხმარა ერთმანეთს. დღეისთვის უკვე ყველაფერი დარეგულირდა. ნელ-ნელა იხსნება ორგანიზაციები, რომლებიც იყო დაკეტილი, იღება მაღაზიებიც, მაგრამ ზარალი მიიღო ყველამ. ვერ მიიღეს პროგნოზირებული ეკონომიკური მოგება. ზოგი დაზარალდა მეტად, ზოგი ნაკლებად, მაგრამ არ შემიძლია ვთქვა, რომ ვინმე სერიოზულად დაზარალდა და დაკარგა ბიზნესი. მდგომარეობა დღეისათვის არის სტაბილური. მე მინდა გკითხოთ, როგორც საერთაშორისო მასშტაბის პროფესიონალს, როგორ აფასებთ მსოფლიოში არსებულ მდგომარეობას, გეოპოლიტიკური გავლენების მოსაპოვებლად მსოფლიოში არსებულ ბრძოლას. ამერიკაში მოსალოდნელი არჩევნების მაქსიმ შევჩენკომ ჩემთან ინტერვიუში თქვა, რომ ამერიკა იძულებული იქნება ირანთან საომარი მოქმედებები წამოიწყოს. ირანი ახლოსაა ჩვენი ქვეყნის საზღვრებთან. როგორ ფიქრობთ, რამდენად დიდია საფრთხე? კორონავირუსისგან გამოწვეულმა, ეგრეთ წოდებულ მსოფლიო შიმშილმა რა კატაკლიზმები შეიძლება გამოიწვიოს? რა თქმა უნდა, კორონავირუსი არის ის პრობლემა, რომელმაც დაიპყრო მთელი მსოფლიო. რა შედეგს მოგვიტანს საბოლოოდ, რა თქმა უნდა, ჯერ არავის არ შეუძლია განსაზღვროს. არც ის იცის ვინმე, რამდენი ხანი გაგრძელდება კორონავირუსი. იმედი ვიქონიოთ, რომ ჩვენი ხალხის გონიერება და გამძლეობა დაგვეხმარება დავძლიოთ შექმნილი მდგომარეობა და ვირუსისგან გამოწვეული ეკონომიკური სირთულეები. რაც შეეხება საერთაშორისო მდგომარეობას, ბრძოლა გეოპოლიტიკური გავლენისთვის თქვენს მოგეხსენებათ, რომ საკმაოდ სერიოზული თემაა. თქვენ გაქვთ ჩემი წიგნი, რომელიც 5 დღიან ომზე დავწერე და პირადად გადმოგეცით. ამ წიგნში დაწერილი მაქვს, რომ მას შემდეგ, რაც ომი დამთავრდა, მსოფლიო გახდა ორპოლუსიანი. ეს ნიშნავდა, რომ უკვე იყო განცხადება იმაზე, რომ მსოფლიოში ერთპიროვნული მმართველობა დასრულდა. უკვე 12 წელი გავიდა 2008 წლიდან და შეიძლება ითქვას, რომ ის არის არა ორპოლუსიანი, არამედ მრავალპოლუსიანი. ეკონომიკური განვითარებას და გეოპოლიტიკური მდგომარეობას გვიჩვენებს, რომ მსოფლიო შეიცვალა. ამ სიტუაციაში ამა თუ იმ ძალის ბრძოლას ერთმანეთში, რა თქმა უნდა, ახლავს უხეში და სარისკო მოძრაობები. რაც შეიძლება გახდეს სერიოზული ცვლილებების საფუძველი. ჩვენ ახლო აღმოსავლეთში არაერთი ასეთი კონფლიქტი გვინახავს. ამ დრომდე ვერ გამოვიდნენ სახელმწიფოების შექმნილი მდგომარეობიდან. მუდმივად გრძელდება საბრძოლო მოქმედებები, მაგრამ ჩვენ ყველას გვსურს გვჯეროდეს, რომ მსოფლიო ლიდერები ურთიერთობის გარკვევისთვის არ გამოიყენებენ იარაღს და გონიერება გაიმარჯვებს. ირანის პრობლემა ჩვენთვის ძალიან მტკივნეულია, რადგან ის არის ჩვენი მეზობელი და კონფლიქტის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, იმოქმედებს ჩვენზე. ომს გამოქცეული ხალხი თავის შეფარებას შეეცდება ჩვენთან. ეკონომიკისთვის ეს იქნება მძიმე დარტყმა. არც ერთი ქვეყნის მთავრობას არ სურს თავისი ქვეყნის საზღვრებთან იყოს ომი. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ დიპლომატია გაიმარჯვებს და არ იქნება საუბარი იარაღის გამოყენებით. იმედს ვიტოვებ, რომ ამერიკელები ირანთან მოლაპარაკებებს შეძლებენ. გახსოვთ, რამდენიმე წლის წინაც იყო საკმაოდ მწვავე სიტუაცია და პრაქტიკულად ამერიკელები ომის ზღვარზე იყვნენ ირანთან და მაშინ გამოიძებნა კომპრომისი. და იმედს გამოვთქვამ, რომ უახლოეს პერიოდში ასევე გამოჩნდება ესეთი გზა.
რა თქმა უნდა, ამერიკელებს აქვს რთული ურთიერთობა ჩინეთთან. ისინი აჩვენებდნენ ძალიან რბილ პოლიტიკას ამერიკელებთან მიმართებაში, რა თქმა უნდა, თავის ინტერესებს იცავენ და ცდილობენ შეასრულონ თავისი გეოპოლიტიკური მიზნები, მაგრამ მინდა აღვნიშნო, რომ ჯერჯერობით საკმაოდ რბილი ფორმებით ცდილობენ ყოველივე ამის მოგვარებას. ვფიქრობ, რომ მათი ეს თვისება აგვაშორებს რაიმე სერიოზულ პრობლემას. მე ვფიქრობ, რომ ის რაღაც დოზით მართალია, იმიტომ რომ დღეისთვის ამერიკამ ევროპის ტერიტორიაზე მათ გაუხსნა მოქმედების არეალი, რის საფუძველზეც მათ მიაღწიეს იმ სიმაღლეებს, რაც უჭირავთ დღეს. ჩინელების გავლენა იყო, თუმცა ისინი ახდენენ ამ გავლენას მსუბუქად თავიანთი გეოპოლიტიკური ამბიციების გამოვლენის გარეშე. COVID-ი, რა თქმა უნდა, ცვლის მსოფლიოს ის ნაბიჯები, რასაც ველოდებით ჩინეთიდან ამ კუთხით, ის დაკავშირებული იქნება გეოპოლიტიკურ ამბიციებთან და მათ გამოვლენასთან. მათ წინააღმდეგ მკაფიო ნაბიჯები აიძულებს იმოქმედონ სხვადასხვა მიმართულებით, რათა გეოპოლიტიკური გავლენები გააძლიერონ. მე ვფიქრობ, რომ პოლიტიკოსების, პოლიტოლოგების და იურისტებისთვის შეიქმნება საკმაოდ მნიშვნელოვანი განსახილველი საკითხები. შეიძლება ითქვას, რომ ჟურნალისტები და პოლიტოლოგები პურის და სანახაობის გარეშე არ დარჩებიან. ასევე ჩვენს ეთერში გერმანელმა პოლიტოლოგმა ალექსანდრე რარმა განაცხადა, რომ ჩინეთი კორონავირუსის შემდეგ შეეცდება გავლენების მოპოვებას კავკასიასა და ევროპაში. როგორ ფიქრობთ, ეს რას მოგვიტანს ჩვენ თუ ჩინეთი საკუთარი რესურსების გამოყენებას დაიწყებს ჩვენს რეგიონში, კავკასიაში? მე იმედი მაქვს, რომ ასეთი შესაძლებლობა მალე მოგვეცემა ისევე როგორც ძველ დროს. მე ვფიქრობ, რომ საზღვრები მალე გაიხსნება. მე გისურვებ თქვენ ყოველივე საუკეთესოს, პირველ რიგში ქართველი ხალხის კეთილგონიერების შენარჩუნებას, ჯანმრთელობას და პანდემიისგან რაც შეიძლება ნაკლები ზარალის მიღებას. მინდა ყოველთვის გახსოვდეთ, ვინ არის თქვენი მეგობარი და ვინ არის მტერი. აზერბაიჯანი ყოველთვის იყო საქართველოს მეგობარი და ასე იქნება მომავალშიც. აზერბაიჯანის მხრიდან არასდროს არ იქნება მტრული დამოკიდებულება, ეს არ ყოფილა, არ არის და არც იქნება. ჩვენ ვართ მეგობრები და ვაფასებთ ერთმანეთს. გვინდა რომ საქართველოში იყოს მშვიდობა და ჩვენ ამისთვის როგორც ადრე გედექით გვერდით, ასევე გავაგრძელებთ მომავალშიც. დიდი მადლობა ბატონო ნამიკ, საინტერესო ინტერვიუსთვის. ვიმედოვნებთ კიდევ არაერთხელ გვექნება საინტერესო დიალოგი და იმედს ვიტოვებ, რომ საქართველოს მალე ეწვევით და შემდეგ ინტერვიუს Georgian Times-ის რადიო სტუდიაში ჩავწერთ. მსმენელებს და მაყურებლებს კი შევახსენებთ, რომ თქვენ უსმენთ გადაცემას რეალურ პოლიტიკას მალხაზ გულაშვილთან ერთად, რომელიც გადის ყოველ ხუთშაბათს. მადლობთ ყურადღებისათვის.